გამარჯობა მეგობრებო, თქვენთან არის Hacker Boy და დღეს მე და თომა ვიღებთ ვიდეოს. მეორე ეპიზოდი. მაგათი ვიღებო, ეს ნიკავა, შენი გვერდი. დიახ. რაღაცა საკეთებს იგივე თავს ფუსადა. დავალებები აქვს. ახლა ნახეთ ჩემი ოთახი. Ну, აქ ცოტა ყვილი და ისე დავდე. და ჩემი ყვილი თბილი ხეთანი. ეს ლუკსელები ბიჭო, მე მჭირდება. ლავანდი გარეთ გადი და იქ იქნება. მართლა გეუნები. და იცა? ოი, მაგ ისე ორი ცალი მაგ ლავანდი, აი, ორი ცალი ლავანდია ეგ. აი, აქ და. მე ინტერესს როგორი საღებავი გაკეთდება ლავანდისგან. არა, ლურჯი გაკეთდება, არ გაკეთვა. ოი, ერთი ცალი საღებავი მაგ. და ერთი ცალი ლავანდი მაგ. აი, ღებს ორი ცალი ლავანდი და ლურჯი ჩადე. ისთვის მჭირდება, მაგარი ეფექტები აქვს. ოი. აა ლურჯი ჩემს ეტყვის ხოლმე. მე ჩემს მეგორე ორი ახალი ლურჯი საწოლი მაგ და არა. მაშინ всё. სამონტო. გიპარე. გაგძელო. გარი გამოქობული ყველაფერი იმის ნიკა ეს ამ ნიკა აქ იქ მხარეს თხრიდან ხო და ეს ის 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 ჩემო როგორც იქნა ნიკები ჩავთი ჩავთი ის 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 რაღაც მე ქეთი რუსულად არის აა ჩვენ ის თომას ნუ ყავ კარფი მე ჩვენ топ აქ ნიკას ჩავწერე რა ხომ ის გეხეჭები თორე ვიდეოში ცუდად ისმის აუ მეგობრებო რაც ვერ შემჩნიეს რკინები ვიპოვე აუ ნიკასი შეგამოდო ხო გამოყო კი არა დაავიწყდა რომ დაენახა აჰა დაავიწყდა რომ დაენახა ან მათია მოთხრა დაავიწყდა ეგ შენ და გავიწყო. აი, აქ არის კრამიტი, მაგრამ ჩვენ კრამიტი, მაგრამ ერთი შიში გაქვს და გადაგვეცეს. ეს გრამია. აი, და კრემენია მოდის. კრემენი. აქ ერთი ცალი მეც. აა, ბიჭო, ქაცვლები არ აი კაკრას გამ ამით არ ნავთხარო ეს თაი მეწავა ეს კაკრა მე რამდენი კამენი გამი ისრები ა კარგი აი ისრებისთვის გინდა მაშინ კი უკვე 9 ცალი კრემენი მაქვს. იქ ის სკივში კიდე გებს. არბოლეტი საერთოდ ხომიც. ანუ არბოლეტი ის ამბობს. ჩუდი საერთოდ მსგავსი რა. ოღონდ რო ისვრიდან ანუ გამოწელილი რაღაც გამოწელილი თუ. აი კრემენი გამომიყენა ის ფაზების ფორმა ვაჭამო მე ნემა მოკლას ხოლმე თან ბიჭო ბევრი სიტყვილი მოგატუში რასგულის ხომ ფხორბლის თესლები მაშინ თუ დიყოშ მაშინ შეიძლება ნამთხარი მოკლებაო და არანაირად აბერლა შოკოლადი მოხარ შეიძლება Thank you.
გენერატორი და გენერატორი 15 სამი კრემენი მე ой კი ნახშირი ვიყო ნახშირი ნახშირი აიღე ბევრი ვინმე მოკლა და დაარჩა ნახშირს ვიღებდი იბერსა და აი შეგორნე შეცდა მაგრამ თავარია მოკდი უკვე მე სამწერველი ანუ შეგენახა მომდინე ხუთი ლეველზე გადავედი ბიჭო, ფეჩი თუ გამოწვა რამე გამოიღე, მე შეიძლება ისე. თომამ, აქ ვიყავით ახლა ნიკას გამოთხოვ და მოქობულში. ამჯერად ახლა ჩავალთ შენთან. და იქაც გამოვხრი კრემენის საფო. მე ახლა არ ვიცით ხო? როგორც ჩანს, აი მე ახლა იარაღის ხუჭურულობის შეკეთება ყველაფერს. მართლა დიდი ხნით დაბერ უკვე 6 წუთია. მაგრამ ეს აფიშებო შუ მოტოვი თუ მე 15 ძალია ანუ ეგ ვიდეო წავშალე, მაგრამ ისე მქონდა, კომენტარი იყო ცუდი, თომა გალანძღეს, მაგისი სკრინშოტი მაქვს და კიდეც ვიცი ვინ გალანძღა თომა, თომა არ თქვა. თომა შენ გაგლანძღეს, რომ ანუ სკოლაში რომ მოხალო, მოკლავცემითო თუ თომასთან ერთად ისე გადაიღებ და მასთან იმეგობრებო და მე მუქრა, ჩემი ნაცნობი ადამიანი. რა თქმა უნდა, მე მას ავიღე. მე მას ვერ ჩაუშვებ, თომა, ძალიან შემი გეტყვი. ანუ ისე დამი ახლა მონაწილეობა ჩემ ვიდეოში, მაგრამ თომა მეგონი მე უკვე ვიცით. ანუ ის მაშინ უკვე ის ვიდეო წავშალე, მაშინ თომა არ იყო, ანუ იმ რუსულ კი ვიღავ მაგრამ არ გადამეც. არც მინდოდა. მე მინდოდა ისა ბერი თუ ყოლოდა. რა? ისა გამოიწერე და მე ვაწერე ყოლის. აჰა, ჩამ. თომა ანუ წლოვანების გამო ანუ ჯერ არ შეუძლია YouTube-ის შექმნას. ხო, ბიჭები თომა მე 11-ის. აი, რა მოხდება ახლა? შენ ტოლიც გავხდები. მარტში. მარტში? აჰა. ოქი მარტში. რამდენი მარტი? 11. შრომაში დაიბადე. გასულია. მერე მაინც. ხო, მერე მაინც 11-ის გახდები, ხო. წყალს მეგორება უფრო ვადიდე. უი, აქ რაღაცა ვთხრი. ხო შემიძლია კრემენზე წავიდე, აუ. დამყალი გუნდი რომ ესე თქვა. ოუ, სკელეტონმა ჩონჩმანო ჯანდაბა. რა მომივიდა შენი ასეთ? მე უკვე რაღაცა წავიკითხე ყველაფერს. ო, ეს მიწა ისე ვაკყრია აქეთ. მაშინ მეგობრებო, გუშინ აქ ყველაფერი აქეთ. ერთი ქათამი მოვიყვანე. აუ, ქათამი გეხოტები ჩქარო. ჯერწოფლამდე მიდი. აჰა. სოფელი ვიპოვო ჯერ. მატრიცა. დამანები თავი. ბროხა ვიპოვე. აუ, ნერვებს ვიშლის რა უკვე. ბროხა. კინე გაჭამო, აი ეს ჭარხალი. ხორბალი, ხორბალსა ჭამო. არა, ჭარხალს. გაჭამა ასე დახარ. აი, თან. თმა. ვინა მე? მე მე ხარ. ახლა სკელეტონი თმა. იქ ხარ და შენ თვალი დან თმა. აი ახლა სოფილი სად არის? სოფილი. სად? იარაღი მაქვს? იარაღი. მაქ, კრემენიც აქ მაქ. ერთი ტყვია მაქ. ნო. არა. სკელეტონი ზგან დამრჩა.
აი სკელეტოსაც ახლა მოუკლა. მოუკლა. ო, კრიპერი, ჯანდება. ყველაფერს მოუკლა ამ დაპას. ყველაფერს. სკელეტონი წისე ჭამს. სკელეტონი ყველაზე დამპალი გმირია. მაინკრაფტში ახლა მომკლა. კრიპერი. ო, ჯანდება. სამაფშე სათხარ. თომა, რაღაც უნდა გითხრა. ახლა წამოდი, სადაც მე სპაუნი მაქვს, აი სადაც მე ხა თამს მივიყანოთ სახლში და ცოტა გადავჭო. შეკა და თომას ქათამი სახლში ყავს. ანუ ახლა იქ გააკეთე, ანუ მე გააკეთე რა. ხო, ისა. გავა. ანუ ღობე ისა გვაქვს. ერთი კუთხე ხო ტიპილებს გაგერდი. მე გათავი. ო ვიღეთ მოყავდა ტყვია ვიღე. ასემ ტყვიას ვინახავ. დადის ერთი ზომბი და ორი კრიპერი. პირველ რიგში მოკლა უკრა. აუ ციგით ხო. ой, გამოვედი სერვერიდან ჯანდაბა. კარგი, თავი და შემოვალ. ოღონდ გთხო. ა, დააპაუზე და შემოვალ. არა, რა პაუზებ შემოვდივარ. თომა, ეხლა წამოდი, სადაც გავშვენდი მე, გთხო. აკა ვარო. მოდი. ჩნდები. ხოჩნი. აი, მომდერე. აი, მომდერე. ა, გაჭირობის დროს სიმღერის იგივე. ერო გამიშა, кай. შეიძლება ხარ სპონზე? ა, ხედა. მოდი, მიმრევ. გალიაში გასაცმელა გამიხარ. ჩარჩარი, ჩარი რანგი. არა, შენ ჩემი ოქროს ჭიდი ხარ. გორებო ახლა ყველანაირად მე შევეცადოთ რომ არაფერი იყოს ეგეთი რამე დებილობა ამ დროს ყველანაირად მომიწადეთ თუ უკვე ყურის მომწონებია სტოპ ხმალი ხო მაქვს და ცული სხვათა შორის ცოტა პარკური ცულით მოკლა თუ ხმლი აუ ცულით ხო აი ცული უფრო ცემა სკელეტი სამწილო ტიტილო ტიტილო კათამი კათამი ერთ უთ თესლიმას მოდი თომა თესლიმას მოდი თომა ე კაი წამოიყვანე ტოტო მე მოწამო თანდათან გაჩერდი თორე შეიძლება გაასწორო და ისა აღარ წამოყვია ისე მახლა ისინი მიგვიშლინა ვიდეოს ხო წავიდნენ ო ხო თამაში შედარებით წაგამი მომწონდა აი წაგან მომწონდა მე რაღაც რომ მეკა ყალში კრეპერი ძალიან საგაყენო გაყენე შეგროვით არაფერს თავაში მოკავს გერტი მე კარკი მესა. აა, ბიჭო, გზაზე კერიბეი. აა, ყოფში ზუმი. აუ, სკელეტონი საფაში. აუ, სასკელეტონს მოიწერა. საბოლოო ტყვიას ვესრი. აუ, ვაპი. აუ, შედე. აუ, ჩემი. აუ წადი სკელეტონს გაიკიდე თორე მესვრის. ზომის მოკლას რა უნდა? რომ გამოიყო? ზომბი დრაუნიდი. აი გავს, ხო, აი ამის განმასო.
Tamam. Böyle ayaklar o işi sar mı kardeş? Siz de sıkılıyor bir yandan. Bir şey. Tüm süt karı bir şey. Yok baba. Senin dediğin yapamayacağım o kusura. Oo. Tamam sen çık hadi. Tak. Uyuyacağım o tüsem skelet onu. Ama skelet onu ise mokra mıydı. Emre Ramadan'ı ben isersem ayı çama gibi. Şey mi oldu? Para. Mı skelet onu yiyor. Mok alı yap. Tam skelet onu. Endir beni. Serioz ulan. Ara. Yok, hadi alışın, kalsın, kalsın. Ne oldu kula? O bir çoğunu değil, az şey mi saktın? Da mod. O tam Ali zombi. Zombi sokleri. Red var ya, nak skelet oluyor. Aromatik okuna müşteri nere saklı. Ola bir saç işe bir arayanı öbür yan dedi mi insan? Ay koş, gel de. Ne yapıyorsun o zaman? Herhalde bir cek yoklar, sen tel şoba ar işte. Kuşun kocası var şobada. Bir de tel yolu çe dırı şey. Kıyfay. Sakin lota bir cek bu şobası. Bir cek var ama kura bile bu. Güzel bir koku evi hazırlık. Sadece şey. Bu kadar. Ne? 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 Seli, Seli uykudu. Ha, maşin, ağabeyim de kadın aldı. Nikan adga, sadı o Seli de, merak edin. Bulut kaldı. Peki ya rakla, ilk indirmem dedikasın bunu mokla. Ama ne dert olsun ya abi, bir an modi. Ukan zombi. Zombi bon, ne diyeyim, verim, ver ama. Zombi şilemit. Zombi tavzı yatıyor. Da var it orada. Muk. Zombi. Mitis blok. Şomet yağarmak. Ne kaldı galiba? Ama sen taraflar.
Nie, to nie ma wątpliwości. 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 Nie, to Magam sukora winda. O klepeli, a ksopel to nie dar mi dam, a kto sopeli? Nie dar, o nie dar. Ale warto mi jeszcze jabłek da. Chcę mogę do bety kawili, a ma krepinę, to dar ma galmę. No my sopel ten, wal? Ma i sobie sopeli mi powiem. Widzisz, co to jest? Widzisz, co to jest? Вот кое би гавакетва, хо, ман. Ахла мучо. Ахла момети бумбули просто. Ара мучо. Стоп, кас ме биано мокла комоденими. Ди бичо, джелисе, 3 цали. Стоп, ти тилебит. О, 2 цали, 1 титило. Гай задмон шеваджоро, мери кида шеваджоро да. Маше олеба, би катани ме гавкла. Да ехо фен фен мажо шали шу. Karin jest katubi. O, lapata. Nikas gatrzył po dolci tej pony. Kalki, ty ukoń. Widzę, jest on co tam jest. Padłam, wymyślić się tam, chodzam do jej strony. O, to jest lapata. Tu ma, ale pierdziel dachcem. Stop, co dzieje? Kartki dadis. Co ty mi do tego robisz? Stop, kiedy kartki dadito? Nie chcę, ale jeśli kartki chcesz, to będę radka, no promet, katam. Świetnie. O nie, dar, chaj, idzie do góry, mes. Ale jest... Magar ragaca suna jest. Pizzars. Pizzars? Pizzars. Kseli rokać teba imiskan. Kseli a rok czydeba. Kseli rizgana skać teba i skłak. Isam. Kseli rokać teba. Zapi. Rogora zapi zgan kać teba. Kseli? Mhm. Kseli homo bubi zgan war teba. Czkuj ani. Ale, kseli kieram. Zapi war teba. Kseli. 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 Ramodenime quiz. Ramodenime samut. Ale. Dikolistiva. Ja mam zgawakę, ty
როგორც ფაში პირდაპირ. ხო, თუმცა შენს კიდე ერთი შეკითხვა გვაქვს. ვიღოთ. არა, ერთი კათანი მაისმოდი. თუმცა 19 კრემელი მაქვს. შესაძლებელი თქვენი ხომ? შესაძლებელი რა თქმა უნდა. YouTube-ზე რაღაც მოვიდა. YouTube-ზე რაღაც მოვიდა. ხო, ბიჭებო. პასუხი გაგცემთ. ჩემი ფრაგმენტი, ჩემ ჯერ. ანუ ვეტყვი ჩემი ფრაგმენტი. Так, я сам отрубил митинг. Видео скадиходе, программ дадутё дохлоби. Помните, говорим, ану. Что, можно майс? И меня могут понять. Что они могут чанчить? ქალაქში რო აღმოჩნდა? ეგოდებს? ხო. ვაი. შენი ძმა. ვაი. და შორის ეგრო მოხდა. Dan anu YouTube maksimum itu gasos tomo no komplit no ora gusta arxivshi telefon ah anu yigeb Samsung Galaxy A10 romelis uko nakhet ori kamera Блал. Что, ещё там, какие-то микивы. Что мы тут? Что, я тебя. Ну, ты не сросся, да ты там. Тма, а, гадахтеба тмаса, а. Что, не кто вер давиге туда. Томас Клауси. Сидина так вот. Бумбули арба кохот. Бумбуло патабик. Компота. Э?
მე ანუ მე კარგად ხუმრობ. რა ვიცი. ეე რომ მოკვდა ვამბანი და მე ნახე. რა ვამბანი? ბანი. ბანი დატკეპნე. დო ბანი დატკეპნე. დატკეპნე. არა მაგ. მე დატკეპნე შენ. ბოდი. რა ფათკათი არ დატკეპნე. ისი. ვინა? სპარტასთან შეგახვედო ძმა. ა სპარტასთან. ვინა? ვინა? აა, ვერ გამოდი ხა? ვერ შემოდი ხა? ვინ არის? სტოპ, შეიძლება ხა? ში კიდევ არის რა მაგრამ ბევრი და ახლა რა ჩამოწუდეს თუ მასენ მაგრამ გჭირდება ობობების მოკლაც ასევე ლავანდა ვიყენებთ სამჭი საქმე შეძლო ყველა კარგი, ნუ მინიმუმ 4-ში ვარ. მაგრამ არ მოყვება, იცი? ვაშა. ვაშა. ვაშკე კუტუ ხოვი? გოგა კარაბახსკი. აბა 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 წამოდი აბა. აბა. ეს კუტორი სანუ. ეს გიჟი კუტი წამოდი. რა შე წამოდი? მამა შეკლა ისა. ბუმბულებზე ძაო, მიწაო. დადო. საჩემო ფაო. მეგონებო, ქათამი თუ გადახტა? ვერ მიიღებს დაზიანება. იმიტომ რომ იფრინს. იფრინს. ფაში ისწრებს და. ოი. ეს ქათამი ჩამოხტა. ეს ქათამი ამოო. ფილო გამომეკიდე ეი ვაშა ვასკა კუტუხოვი გამარჯობა მე ვარ ვასკა კუტუხოვი და მე ვცხოვრობ იტალიაში ура ეს ქათამი მე ура ქათამი ქათამი გადავარჩინე აუ, ხლამ კარიბებში. ხო, ძროხა რომ მოიყვანო ძალიან სქელია. ძალიან. და ვერ გაეტევა ასეთ კარებში. ახლა. საყურელი გაგებო. ყველანი ჩემთან და თომასთან. შენ, შენ და შენ. ახლა. არა ციტილა საჭამო იმაში ციტი გამოდი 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 ციტილა საჭამო ხო ციტილა სტაროში ჯვარდე დიდი ქათამი და თქვენი გუნდი კიდე მართლა აღარ იქნება პატარა ციტილა საერთოდ დაყობა დიდ ქათმებს იმიტომ რომ ანუ ეს რომ მაგათი შვილია არა ეს შვილია ნუ შინა მაგათი შვილიც არ იყოს ანუ დაყობა რომ შინეს გურცხნა გავაგე ოდი ვიკა აი აა კიტრო მოტკეპნილია მიწა იყოს კაია ტიკი გადის აი გამოიწყდა ეხო ისო ფარდისნაირი ისაფები უკა 34 წუთია ვიღებ ვიდეოს რამდენი 35 ხო თქვი ბიჭებო აჰა ანუ ახლა რა გავაკეთოთ ახლა ну давай мне там. Да.
ჯერ შევინდება.